მოგესალმებით. 2006 წლის ჟენევის ხელშეკრულების ფარგლებში აღებული ვალდებულება საქართველოს წარმატებით შეასრულა. ციფრული მაუწყებლობის რეფორმის მსვლელობისას განხორციელდა სამი ძირითადი პროექტი. ეს არის ქსელური ინფრასტრუქტურა, სუბსიდირება და საინფორმაციო კამპანია. ქსელური ინფრასტრუქტურის მიმართულებით 2015 წლის მარტიდან აეგო და ექსპლუატაციაში გაეშვა ციფრული მიწისზედა საერთო მაუწყებლობისათვის საჭირო ქსელი, რომლის საშუალებითაც სამაუწყებლო პროგრამები ვრცელდება მთელი საქართველოს მასშტაბით ანალოგური მაუწყებლობის პარალელურად ციფრულ ფორმატში. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო პარალელური მაუწყებლობის, ეგრეთ წოდებული სიმულკასტის რეჟიმში იმყოფება. სუბსიდირების ნაწილში მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მთავრობამ შეიმუშავა სუბსიდირება სოციალურ დაუცველი ოჯახებისთვის, კერძოდ 70,000 და ნაკლები სარეიტინგო ქულის მქონე სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის შესყიდულია 211,000-მდე სერტიფიცირებული სეთ-ტოპ ბოქსი და გადანაწილებულია საქართველოს ფოსტის რაიონულ სერვის ცენტრებში. ამავე ჯგუფში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ოჯახებისთვის ჩვენ ვუზრუნყავით სეთ-ტოპ ბოქსების საცხოვრებელ ადგილზე მიტანა. ხოლო დანარჩენი სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის ბოქსები, როგორც გითხარით, საქართველოს ფოსტის რეგიონულ სერვის ცენტრებშია ხელმისაწვდომი, მათ შეუძლიათ პირადობის მოწმობის წარდგენის საფუძველზე აღნიშნული ბოქსები უსასყიდლოდ მიიღონ. საინფორმაციო კამპანიის კუთხით 2015 წლის იანვრიდან მიმდინარეობს ფართომასშტაბიანი საინფორმაციო უზრუნველყოფა. ინფორმაცია ხელმისაწვდომია ყველა მედია საშუალების გამოყენებით. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გამოვიყენეთ ტელევიზია, რადიო, პრესა, ელექტრონული გამოცემები, ჩვენი ვებგვერდი, სოციალური გვერდი, ცხელი ხაზი, რომელიც 24 საათიან რეჟიმში ფუნქციონირებს. ჩვენ დავბეჭდეთ და საქართველოს მოსახლეობას მივაწოდეთ 4 მილიონამდე ბუკლეტი, მათ შორის ეთნიკური უმცირესობებისთვის, რომელშიც დეტალურად არის აღწერილი რეფორმის შესახებ ინფორმაცია. ჩვენ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია ასევე დუბლირებულია ეკონომიკის სამინისტროს და საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ვებგვერდებზე. ჩვენთვის უაღრესად დიდ პრიორიტეტს წარმოადგენს საქართველოს მოსახლეობის ინფორმირებულობა. შესაბამისად მოვუწოდებთ საქართველოს მოსახლეობას, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოიძიონ ციფრულ მაუწყებლობაზე და რაც შეიძლება კარგად, მაქსიმალურად მოემზადონ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასასვლელად. მთავრობის 2015 წლის ივნისის დადგენილებით გაიწერა ანალოგური სიგნალის გათიშვის გრაფიკი და პირველ ეტაპზე გაითიშება თბილისი, კოჯორი, მარნეული, რუსთავი და საგარეჯო. შესაბამისად კიდევ ერთხელ მოუწოდეთ ამ ქალაქებში მცხოვრებ მოსახლეობას, რომ იმ შემთხვევაში თუ მათ სურთ ღია საეთერო მაუწყებლობით სარგებლობა, კიდევ ერთხელ გაეცნონ ინფორმაციას და მოემზადონ. აღსანიშნავია, რომ და კიდევ ერთხელ გვინდა ხაზი გაუსვათ იმას, რომ საკაბელო, სატელიტური და IPTV ტელევიზიის მომხმარებლებს აღნიშნული რეფორმა არ შეეხებათ. დიდი მადლობა.